ბატონებო და ქალბატონებო, მეორე ჯერ მოველმე თქვენთან, რათა გული ჩემი შემოგთავაზოთ და რა თქმა უნდა ყველაზე მთავარი რაც არის დღეს ორშაბათია, დღეს ფანტასტიკური დღეა, დღეს ვეა სიყვარულის დღეა და დღეს ჩვენთან ეთერშია მაგარი კაცი, უბრალოდ ფეირვერკი კაცი, რომელიც გუგუნით ყოველთვის ხვდება ყველას და ყველაფერს, კაცი გენერატორი, ადამიანი, რომელიც მართლა დაუღალავი შრომობს იმის გამო, რომ თითოეული თქვენთან ის გული, სული და მუსიკალური გემოვნება, რა თქმა უნდა, ის გემოვნება, რომელიც ქართულ გემრიელ საკეიბო მეგობრულ და ძმაკაცურ სიმღერას წარმოადგენს, ყოველთვის იყოს მოწოდების სიმაღლეზე. ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენი ძმა, თქვენი ძმა, ჩვენი გიორგი წერათელი. მოგესალმებით, გულით და სულით, ჩემო მსმენელებო, ჩემო ლაშა, როგორც ყოველთვის ამაღლებულ განწყობაზე, როგორც ყოველთვის ესე იგი დრაივით ახსავსე გადაცემაა, ეს გადაცემა იმიტომაც მიყვარს, აი აქ მოსულა, რომ აი ეს გარემო, აი ეს დრაივი, მე მთელი რამოდენიმე ხანი ყოფნის ხომე შენთან ერთად, გენაცვალეთ გულში, გეფერებიც უყვება. იხარე და იბედნიერე, რა დროსაც არ უნდა დაგირეკოს კაცმა, სულ გასტროლებზე ხარ, სულ გასული ხარ ქვეყნიდან, აქ კიევებიო, ხარკოვებიო, ისრაელებიო, ესენი ეხა მითხარი საიდან ჩამოხვედი? ხო, ეხლა ბოლო რა იყო, იმდენი ქვეყანა და ესე იგი დროის ის ხო არის, ხო, ჩასავოი პოეს ესე რო ეძახია, ხო, ხო, და პროგრამები, ხო იცით, ეხლა iPhone-ს რო პროგრამები რო კითხავ, სკაჟიკატორი ჩააც რაღაცა და ვეკითხები და მითხარი, მეუთხარი, რომელი საათია, რა საათი, რის საათი, ერთი გამაგებინა სადახარ, ჩემო სადახარ, სანახარ ეგამაგებია და საათს ვირა კითხულობსო, ხო? გიორგი, მითხარი, ეხლა ჩამოხვედი სადვარდა იქوار, სადაც ქართული სული ტრიალებს, იქაც, იქ სადაც არის მონატრება ქართული კეიფის, ქართული სიმღერის, ქართული გულისკვეთების და რა თქმა უნდა, ეხლა ვიყავ ისრაელში, მანამდე ჩვენს კუპატას დაბადების დღეზე, კუპატას დაბადების დღეზე, სადაც ჩემ ჯიგრებს შევხვდი, ჩემს მომღერლებს, ჩემს კაკული გურიელაშვილს, მორის ჯანაშვილს, რა ვიცი, უყველას ჩემ შაბის, უყველას და რა ვიცი, მოვიდი ახსავსე ემოციებით, იმიტომ რომ კიდევ იქ შეიქმნა კიდევ ერთი ახალი ლამაზი სიმღერა, რომელიც მე კაკულის დაუწერე და ცოტა ხანში ამ სიმღერის პრემიერაც იქნება და მოწონებას დაიმსახურებს. და აი ესე ვართ, ნუ ხარკოვში, უკრაინაში მოგეხსენებათ, ძალიან ბევრი ჩვენი ქართველი ემიგრანტები ცხოვრობენ, იქაც რა თქმა უნდა ჩავფრინდით, ნუ კარგია, კარგია, კარგია ბიჭებო. და მინდა მოვიკითხო იქ სუყველა, ჩემი მეგობრები, ჩემი კახა, რა ვიცი, სუყველა, რა ვინც იქარიან. ზოგადად აი ეს წასვლა, წამოსვლა მართალია კორონა შენ არ გაშინებს, იმიტომ რომ კორონა შენიეშინიო. რა თქმა უნდა, სადაც მე კორონა. ძალიან კიდე რა ვიცი. მე ჩემი კორონა მაქვს, დამაქვს სულ. კორონა უჭირდა კარტალშრა. და ყველაზე მთავარი ის არის ალბათ ქართულ საზოგადოებას, რომ არასოდეს არ აძლევ მოწყენის საშუალებას, იმ დიდ ენერგიას, რომელიც ჩვენ გულში გაგაჩნია, ყველას უიგებ და ყველა ივსება. რა თქმა უნდა, პოზიტივი მთავარია ხალხო, მთავარი, იმიტომ რომ ჩვენს გარშემო იმდენი რაღაცა ხდება ზოგადად და სანერვიულოც ბევრია, სიმართლე რო თქვა ჩემო ლაშა, მაგრამ როგორი თემაა, იცი, მე ერთი ესეთი გამოთქმა მაქვს ჩემ საძმა კაცოში და ზოგადად საზოგადოებაში, სადაც არ უნდა ვიყო, ისე მარტივად ვიტყვი, იცი რა, კაც ხელი რო გაგეჭრება, ხო, მადლობა უთხარი ღმერთს, რომ ის დანა თვალში არის და რა, ხო, და აქედან გამომდინარე მაქსიმალურად მაინც პოზიტიურად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ღმერთმა გვაშოროს ერთადერთი რამ, რომ ჩვენი ახლობლები, ჩვენი საყვარელი ადამიანები ჯანმრთელად ვიმოხოს ღმერთმა და ყველა კარგად იყოს. ეს პაჭყა პუჭყა პრობლემები, აი ესე ვეძახი, ეს ყოველთვის იქნება და ადამიანები იმისათვის ვართ, რომ ღმერთი იმხელა განსაცდელს არ გამოგიგზავნის, რისი ატანის საშუალება არ გექნება. და ესე მინდა დავლოცო ჩემი ქართველები, საქართველოში იქნებიან თუ საზღვარგარეთ იქნებიან და აი ესეთი სულისკვეთებით რო ჩავდივარ, ისინი მაძლევენ მე ენერგიას, მე ვაძლევ ენერგიას. და ამას წინათ ეხლა ზუსტად მოყვა, ვიყავი გეორგია და ტარდება ყოველ წელიწადს ისრაელში, ქალაქ ეილატში, ჩემს დათო ებრემაშვილთან, ჩვენ თამაზ ციციაშვილთან, ესენი მაგარი ხალხი, მაგარი ხალხი, ქორეოგრაფები, ისეთები, რომლებიც დღეს ზრდიან ბავშვებს, იქაურ ბავშვებს, რომლებმაც საქართველოს არ ციციან, მაგრამ ქართულ ცეკვას ისე ცეკვავენ, შეიძლება აი ტანში ჟრუანტელი გაგივლის, ან უცხო მიწაზე, უცხო მიწაზე. და
ორდღიანი ესეთი კარგი კონცერტი იყო, სადაც მონაწილეობას ღებულობდით ბევრი მომღერალი. ჩამოთვლას არ დავიწყე, არ გამორჩეს. ხო, შორსავალ და რა იყო იცი, ჩემი თამაზი მეუბნება ესეთ რაღაცას, რომ აი რომ გამოდიხარო რა, გეკონება რაღაცა, აი პაუერ ბანკს ეძახიან ხოლმე და აი პაუერ ბანკი ვითახარო რა, ეს ისინი მე შტეკერები შეერთებული და აი სათითაოდ აი ენერგეტიკას ყველა აი ესე იმუხტება და მე ვგრძნობ რომ ხალხი ამით იმუხტება, რასაც გასცემ ადამიანი, მაგრამ წარმოიდგინე ხო ვიცი ჩვენ რომ რასაც გასცემ იმას ღებული რაც არა ორმაგად და ხო ვიცი რასაცა გასცემ შენიაო და ცოტა რაც არა ისიც შენია სხვა რაც არა ისიც შენია, მაგრამ უკან მაინც ეს ენერგია მიბრუნდება და ნამდვილად აი ძალიან აი ეხლა აი რო შეიძლება თვითფრენავიდან ჩამოვედი და ეგრევე აი მოვედი და ყველანაირად კიდევ ერთხელ მინდა მოგეფეროთ უკან. მაგარი ხარ, მაგარი ჯიგარი ხარ, ჯიგარი. სხვათაშორის აქ ჩვენთან ერთად კაკული იყო გურიელაშვილი და რომელმაც თქვა, ხო, ძალიან მაგარი კაცი, კაკული მიშელთან ერთად. ჩვენი ძმა. ხო, და საუსარი რაღაცა თქვა, რომ ვიციო, ჩემთან იყო გიორგი წერეთელი და ტექსტი Baby, ტექსტი გიორგიმ დაწერა უკვე. არა, არა, ბეიბის ტექსტი არა, ბეიბი თვითონ ტექსტი. ეხლა ახალი სიმღერა რომ უნდა იყოს. ახალი სიმღერა რომ უნდა იყოს, ხო, იმის ტექსტიო და მე ვთქარი როგორ რანაერ და ზუსტად 10 წუთითო მე გავედიო რაღაც ხაზირობდი სახლშიო და რო გამოვედიო უცებო გაშანშალებული ტექსტი. სხვათაშორის მეც მოყვები მაგ მომენტს, იმიტომ რომ როგორ თემა იცი, მე ხო წერ ზოგადად და ძალიან ბევრი მომღერალი აუ გიო გეხვეწები და თამუნა მიქელაძე ჩვენი მომღერალი რომელსაც დაუწერე მე ერთი სიმღერა ძალიან წარმატებული სიმღერა ვერ შეგელევი და ვერ შეგელევი შენია ჩემია კი გადაო არა აიეშე და მის შემდეგ ხოლმე გეხვეწები და გეხვეწები და ზოგადად ცოტა სიმღერის დაწერა. ერთი წუთი რა თამუნა, და ახავარ ბიჭო. აი შეგენაცვალე. ახავარ დამიწერე რაღაცა გემრიელი. აუცილებლად და ზუსტად იგივე მომენტი იყო, როდესაც კაკულისთან მივედით სახლში, ოჯახში, რაღაცა ბავშვებს მოვეფერეთ მიშელის რამე და გიო გეხვეწებიო რა რამე დამიწერეო, რაღაც ჩამეხუტა ისე, ხო იცი როგორ მიყვარხარ ჩემი ძმა ხარ და მართლა ჩემი ძმა მაგას ვენაც. მაგარი კაცი. მაგას და მე თამამა მინდა ვთქვა რომ აი კაკული გურიელაშვილის ნაირი მომღერალი ისრაელში რა აი ნუ არ არსებობს რა თავისი გულით, სულით, ტემბრით, აი ყველაფრით და ინდონეზე მიყვარს მე და დამიწერეო და მე ვთქვა აი თემატიკა მითხარი აი რამე აი ჩემ მეუღლეს მინდა მიუძღვნაო სიყვარულით რაღაცითო რა ლალი ხო ქალბატონ ლალის და ლალიც იქ იყო რაღაცა და აი უცებ ეს დამოხტული მე ეს მელოდია მომასმენინე ზოგადად რომელ მელოდიაზეც უნდა ეს ტექსტი და რომ მოისმინე და უცებ ერთი ფანქარი იყო, ოღონც მართლა ფანქარი და ის ფურცელი იყო და უცებ ავიღე და კაკული ამასობაში გავიდა, იმიტომ რომ იქ რაღაცა პურმარილი იშლებოდა რაღაცა მაყალზე ჩამბური ჩვეულებრივად როგორც ხდება ხოლმე და უცებ აი როგორც იტყვიან ხოლმე მე ვამბობ რომ მე არ წერ ღმერთი იქიდან აი დაწერილია ყველაფერი და აი ღმერთი ეს აი რომ წამოვა რა რომ აი ამ სიყვარულმა შექმნა ეს სიმღერა და დავწერე რაღაცა და მოდი მე უთხარი და კაკული რაო რა აუ მე მგონი ძალიან მაგარი რაღაც დავწერე კაკულ მე უთხარი და მოისმინე და აი ესე ყურში უმღერე უკვე ეს სიმღერა უკვე აი როგორც ახლა არის და უმღერე და მოკლედ ბევრს აღარ გავაგრძელებ დილა გათენდა მეორე დილა არა მაგარია დილით მირეკავს და უბიცა ხარ შენო უბიცაო რა რა უბიცა კლელი ხარ რატო ვერ დავიძინე მთელი ღამე ეს რა დაწერეო ეს აი თავში მიტრიალებს ეს სიტყვებიო და რა ვიცი და შეიქმნა და ზუსტად კუპადას დაბადების დღეზე მე და კაკული ერთად ვიმღერთ ეს სიმღერა ლაივებში თუ ნანახია და ზუსტად კაკულის ვეუნეოდი რომ დროზე მე ვთქარი რადიო პრემიერა უნდა გაკეთდეს და ჩვენ დაგაკეთდება ყველა ვარიანტი. აუცილებლად რადიო არ დაიბადოს. ძალიან მაგარი რაღაცა უნდა გითხრა, ჩემო გიორგი, ეხა ჩემი მეუღლე, ჩემი ბელა ნოზაძე რამიშვილისა გისმენს ეხლა შენ. ლაშა დამანახე მაინც ეს კაცი კაცო რაღაცა ესეთი კაცი. გისმენს ეხა ჩვენ ზუსტად ისე რომ გისმენს. რა თქმა უნდა და всё, ლავლიუ ნასლავა. რაღაცა ტექსტი უნდა დამიწერო. აუცილებლად. არ მოგასვენე ბიცოდე. თორე რამდენი გავა გიორგი წერეთელი, იმდენი ვიყო გიორგი ტექსტი სად არის? ტექსტი სად არის? ხო და ესე იქნება. ტექსტი და მუსიკა ზემოდან მოყვება. შო მოსულა, მოსულა. ბატონებო და ქალბატონებო, გიორგი წერეთელი, ნუ საოცარი ჰიტი, რომელიც მე ძალიან მაგრად მიყვარს. ალუბლები, ბატონებო და ქალბატონებო, ხეცი, ლომი, ჯიგარი, კაცი რომელიც ენერგიის მე
მეფეა ქართულ შოუ ბიზნესის ცაზე. ცაზე, რომელსაც ნამდვილად ბევრს ადგილი არ აქვს, მაგრამ გიორგი წერეთელი ყოველთვის იყო, არის და იქნება ამ ჟანრში და არა მარტო ამ ჟანრში მოწოდების სიმაღლეზე. პირველი, პირველთა შორის, მიდი გიო. ყვარულით დამონებული კაცი ხარ შენ მეგობრობაში და ძმაკაცობაში. აბა რა, ეგ არის ყველაზე დიდი სიმდიდრე, ლაშა, მე იმიტომ რომ ყველაფერი არსებობს რა ამ ცხოვრებაში რა. არსებობს მანქანა, რომელიც ღირს $50,000 და არსებობს მანქანა, რომელიც ღირს $5,000, მაგრამ ორივე დანიშნულების ადგილას ერთნაირად მიგი. ნამდვილად მიგი. კიდევ სხვას აღარ ჩამოვთვლი მე ნივთებს და, მაგრამ ყველაზე დიდი სიმდიდრე ამით რა მინდა ვთქვა, რომ ყველაზე დიდი სიმდიდრე ზუსტად ის ადამიანია, ვისაც შენ უყვარხარ და ვინც შენ გიყვარს. ვისაც შენ იცნობ, სამეგობრო არის სიმდიდრე. მეგობარი არის შენი მესაიდუმლე. მეგობარი არის ზუსტად ის ადამიანი, ვისთანაც შეიძლება, რავი, ვისაც გული გადაუხსნაბ და საბოლოოდ დაელაპარაკო ელემენტარულად და გაიხსენო შენი ცხოვრების ისტორია. და მე დღევანდელი დღე თავიდანვე რო შემოვედი, ჯერ ერთი მადლობა ღმერთს იმისთვის, რომ შენაირი მეგობარი გამომიგზავნა. გაიხარე შენ ჩემო ძმაო. მეგობარი ჩემს ცხოვრებაში არის ღმერთის გზავნილი, ღმერთის გზავნილი, იმიტომ რომ აი ესე მიგზავნის ღმერთს ადამიანებს, ვინც აი თვალში რო ჩაგივარდება კაცი და ხელს რო არ ამოიღებს. ხელს რო არ ამოიღებს, იყოს ჯანდა რა. და მე ბედნიერი ვარ ღმერთის, რომ მე აი ესეთი დიდი სამეგობრო მყავს და ამოვირჩიე ზუსტად ის გზა, რომ მეგობრობას ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ და ცხოვრების წესათაც ამოვირჩიე, იცი რა არის სამეგობრო, აი ეს ურთიერთობები, გვერდში დგომა. იმიტომ რომ მეგობარი ზუსტად ის ადამიანია, ვინც ფეხზე აგაყენებს იმ მომენტში შენ რო გონია, რომ შენ ფეხზე დგახარ, გამიგე, რომელიც ზრუნავს შენზე. და რა ვიცი, დღევანდელი აი ეს ჩემი გამოსვლა და დღევანდელი აი ეს ლამაზი ეთერი მინდა ზუსტად აი ამ ლამაზ გზნობას მიუძღვნა. აგარე ლექსიც ვქვა რა, აუცილებელია. მე მაშ როგორ, მაშ ის ხამდილით ალიონზე ჩამოვილი უბანში, შემხვდებიან ძმაბიჭები ერთად წავალ დუქანში, გაჩაღდება არნახული დროსტარება ნამდვილი, ჩვენი ძმობის სიყვარული არ გეგონოს ადვილი, გენაცვალეთ ჩემო ძმებო, გადავტენოთ ყანწები მთელ ქვეყანას, გავაგონოთ მადლიანი ჰანგები, სიყვარული ავსილია ჩემი გული პირამდე, ვიქეიპოთ და რო ვატაროთ და ვიმღეროთ დილამდე ძმობა. ძმობა ჩვენი მეგზურია, ამ ცხოვრების არსია, ვისაც ჩვენი ძმობის ესმის ის ნამდვილად კაცია. ამ სიყვარულს ჩემო ლაშა, მართლაც გაუფრთხილდებით, სანამ პირში სული გვიდგას მუდამ ერთად ვიქნებით. დასხი მაგისდება, დასხი დავით. ეს ტაში შენია ჩემო ძმაო, აი ეს აპლოდისმენტები შენია და იცი რა, სანამ ის ამბავი იქნება, რომ ჩვენ აუცილებლად ცოცხლად უნდა ვიღაღადოთ ჩვენს ეთერში, მე მინდა რომ ამ ცოცხლად ღაღადებაზე გამახსენდა ეხლა ამას წინათ ისრაელში რო ვიყავი და ერთი ჩემი ფანი მოდის ჩემთან, უიმე ბატონო გიორგი, რა კარგია რომ დაგინახეთ ეხლა და საერთოდ რა კარგია ეხლა ცოცხლად რომ ხედავთო. ამ კუტრანდა ნახოთ ისე. დაკდო. სხვაშორის ახლა ვიყავი ტელევიზიიდან მოვდივარ, მოგეხსენება და ძალიან გაუხარდა ჩემ ამიკოსთან ვიყავი. ო, ოქრობიჭი. ოქრობიჭი და ყოველთვის მე მოწადინებული ვარ, რომ ახლა ტელევიზიაში ცოტა კი არ არის ხომ საშუალებები, რომ ცოცხლად იმღერო, მაგრამ არ მაინტერესებს, მიკროფონი ხვარი ხმახო, ცოცხლად უნდა ვიმღერო და ძალიან აი გამიხარდა და ძალიან აი ესე კარგია, რომ აი ესე იქ ტექსტების შეცვლის საშუალებაც რო გაქვს და რაღაცა. აი ესე ცოცხლად ძალიან კარგია რა, რომ ძალიან მაგარია ცოცხლად, კაცო, ჩვენც მაგ ცოცხალს ვაწვევით და ამიტომაც არის ჩვენი გადაცემა აი ესე მოწოდების სიმაღლეზე. და სამწუხარო რეალობა ის არის, რომ ესე იგი ჩვენ წინა ფონოგრამა, რომელიც გვინდა რომ გქონდეს, ის ჯერ შემოდის და შემოდის, მაგრამ მანამდე გვაქვს მეგობრობა. ხო და ეს სიმღერა მეგობრობა. ცოცხლად რომ ვიმღეროთ ამის თქმით. ვიმღეროთ, არ არის პრობლემა. და მე ვიმღეროთ ის მეორე. ხო, ის მეორე, ის მეორე. და ეს სიმღერა ბარემ ვთქვათ, რომ საიდან როგორ რანაირად და ეს სიმღერა პრემიერა უკვე იყო, ეს დუეტია ჩემი და ლანდერ დევიძეს დუეტია, რომელიც პრემიერა იყო და სხვათაშორის ორადორი სიმღერა, რომელიც აი ესე სამეგობრო სიმღერაა და ორივე მოვიტანე დღეს და ორივე სამეგობროს უნდა მიუძღვნა. და ეს სიმღერა დამირეკა მე თვითონ ლანდერმა, დამიკავშირდა, დაწერა თვითონ მუსიკა, ტექსტიც, ნუ პატარა კორექცია მე შევიტანე, სახელწოდება და მეგობრობა გზა
რად დახიდა თქვი ამ სიმღერას, ჩემი მოფიქრებულია ესე რომ თქვა და აი ესე დუეტად ჩავწერეთ და სადაც არ უნდა ვიმღეროთ ძალიან ესეთი ემოციონალი ხდება და ეხლა მინდა ეს სიმღერა შემოგთავაზოთ მარტო სოლოში, მაგრამ ჩვენს მეგობრობას და საერთოდ ყველას ეძღვნება იმ ადამიანებს, ვისაც მეგობრობა ცხოვრების წესად აქვთ არჩეული. აი ესე ვიტყოდი. ო შენგენ. წევი და ხალის. ყველაზე მთავარი ამბავი გვითხარი ჩემო გიორგი ზეგ. ო, აი ეს ამბავი ხდება სამეგობროდან გამომდინარე ამბავი. ზეგ არის ერთ-ერთმა ჩემმა ჩემთვის უმნიშვნელო ვანესმა მეგობარმა ესეთი რამე. ესე იგი ქუჩა სამ საუკუნეზე რესტორან წერეთელში. ესე გადააგო სამი საუკუნე უკვე ესე იქ ქუჩა სადაც სამი საუკუნე მდებარეობს, სამი საუკუნის ქუჩად გადაკეთდა კი. სამეგობროში ვამბობ და რესტორან წერეთელშია ესეთი ამბავია ნამდვილად. რესტორანი სამი საუკუნე არის მეგობრობის თავშეყრის ადგილი პირველ რიგში. ჩვენთან საღამოები ნებისმიერი საღამო როდესაც იწყება, აი ეს არ არის არც რეკლამა რესტორნის, არც არაფერი, ეს ემოციებია იმ ხალხის. სახლია თბილისის პატრიოტი. თბილისის სახლია, სადაც მეგობრები იკრიბებიან და ყოველი საღამო არის ისეთი მასშტაბური, რომ დაჟე ის სხვადასხვა სამეგობროებიც რო იკრიბებიან, მერე ერთმანეთშიც მეგობრობენ უკვე. აი ისეთი აურა ტრიალებს სამ საუკუნეში და ზეგ ერთ-ერთი თავში ხო და ჩვენმა მიშა ცაგარელი მყავდა ამას წინათ ჩემ მანნა თოდაძის დაბადების დღეზე და მიშა ცაგარელმა ზოგადად მითხრა, რომ აი ახლა პერიოდი არის თევზების, ზოდიაქო თევზების და შენ თევზები ხარ? კი, მე ვარ თევზები და თევზები გამოირჩევიან რაღაცა, ანუ ხელოვნებაში და ასე შემდეგ. მითხრა, რომ ეს შენ რო გონია, რომ ეს ნიჭი არა, ეს ზოგადად ზოდიაქოთიც მოყვებაო და ესეთი დღეებიო და ესეთი დღესასწაულო, ზოგადად ციფრები და რიცხვები სადაც მნიშვნელობა აქვსო და მინდა მითხრა ესეთი რამ, რომ იცი რა არის, რომ ესე იგი 4 შაბათ დღესო, 4 მარტსო, 54 წლის რომ გახდება კაციო და პლუს ამას 2020 წელია და ორს რომ 2 მიუმატოთ 4-იაო კიდე, 20 საათზეო და 20 წუთზეო, ვინც მოგივა სტუმრათო და ვინც რასაც ჩაიფიქრებსო, ის ნატრა აუხდება. ხო და არ მაგარია ეგ ამბავი. ნატრის ახდენაზე მოყვა ეს ამბავი, გაიგე, რომ აი თერჩემს სამეგობროს, რა თქმა უნდა, გავაგებინე ისეთი რამე, რომ ვინც 8 საათზე და 20 წუთზე ინატრებს 4 მილიონ დოლარს, უეჭველი აუხდება და ყველამ ხო ის ერთხმად გიო პაპალამო, რა კი არ მაცემინებს, მე ხარ კორონავირუსი არ არის, რა ხარ. ხო და ჩვეულებრივად მე მინდა რომ აი ეს დიდი სიმდიდრე, 4 მილიონის სიმდიდრე მომდის მე ჩემს დაბადების დღეზე, ჩემი ჯიგრები ტარდება არაჩვეულებრივი საღამო, სადაც საძმო იკრიბება, სამეგობრო იკრიბება, რა თქმა უნდა, ჩემი ლაშარამიშვილი, ჩემი ძმები, ჩემი თავი, შენ ეს იცი და განსხვავებული ჩემი დაბადების დღე ყოველთვის იმით არის, რომ ყოველთვის ჩვენ კოლეგები ერთმანეთს და დამეწუნები ჩემო ლაშარო, ხვდებით ხოლმე კონცერტებზე სამსაი სამუშაო პროცესში და ამიტომ მე ჩემ დაბადების დღეს ყოველთვის უთმობ უფრო მეტად, რა თქმა უნდა, ჩემ სამეგობროს, მაგრამ არ არსებობს, რომ მე ჩემი კოლეგები, ჩემი საყვარლები, ჩემი კოლექტივი არ დავპატიჟო ჩემს დაბადების დღეზე და ყოველთვის ვცდილობ იმას, რომ კი არ ვიმუშავ და ნაკლებ, აი უფრო მეტად ვისიამოვნო სულ ყველამ და ყოველთვის უმზადებ გართობის სტადია, უმზადებ რაღაც სურპრიზებს. იქნება სურპრიზებით აღსავსე ეს დაბადების დღე. ძალიან ბევრს მუშაობენ ამაზე ჩემი სამეგობრო პიარ მენეჯერები, მენეჯერები, მთელი კოლექტივი მუშაობს ამაზე, რომ მთელი ხალხი შოუ ბიზნესის ვარსკვლავებმა რომ აი ესე დავისვენოთ და მოვილხინოთ და ეს დღე ყოველთვის ეძღვნებოდა აი ამ დღესასწაულს და აი ამ სილამაზეს და დიდი მადლობა სულ ყველას, მადლობა ღმერთს თქვენ მყევხართ, იმიტომ თქვენ რო აიყავდეთ აი ესეთი ლამაზი დაბადების დღე არც მექნებოდა, მე მგონი და გაიხარეთ ჩემო გიორგი, ჩვენ ამას აუცილებლად მთელი დღის განმავლობაში მეპირა და მთელი დღის განმავლობაში დავანონსებ და რატო, იმიტომ რომ პირველიდან 6 საათამდე მე ეთერში ვარ და ჩათვალე რომ მთელი ჩემი 5 საათიანი ამბავის განმავლობაში ვიტყვირო გიორგის დაბადების დღეა დღეს და ვადიდებ და ასე შემდეგ, მაგრამ შენ ჩვენთან ხელცარიერი არ მოსულხარ, გარდა იმისა რომ ეს ორი უზარმაზარი სიმღერა ცოცხლად მოგვიტანე და ადიდე შენი გვარი ჯიში ჯილაგი და მოდგმა მონაკარება, გარდა ამისა მოგვიტანე კიდე ძალიან ლამაზი ახალი სიმღერა, ნუ შეხედავ სხვას შენი სიმღერა.
ჩემი სიმღერა. რომლის ტექსტის ავტორი, მუსიკის ავტორი შენ ხარ? რა თქმა უნდა, ჩემი სიმღერა არანჟირება დავით დავიდოვი, როგორც ყოველთვის გიორგი დათიაშვილთან დაიწერა ეს სიმღერა და ცოტა განსხვავებული ჟანრის არის, ცოტა ალბათ დღევანდელი ჩემი ესე იგი მდგომარეობის, ეს გულის მდგომარეობის თემა. სიმღერა რა თქმა უნდა სიყვარულზეა. სიმღერა უფრო ესტრადულია, არა საქეიფო. ამ ბოლო პერიოდში რატომღაც და კიდევ ერთ სიმღერასაც ვაკეთებ ხა მე და უნიჭიერესი ცირა ბზიშვილი მოი მე ცირა ქალ ღმერთი ჩვენი ცირა როგორ მიყვარს ეს ქალი. ახალი სიმღერაც იქნება ისეთი ლამაზი ქალაქური სიმღერა, მაგრამ ისეთი ცოტა მინორული, მაგრამ ესეთი საფილარმონიე სიმღერა რო თქვათ. გადავწყვიტე რომ ამ რაღაცა პერიოდში ცოტა ის მუსიკა გამოუშვა, რომელიც გარდა საკეიფო მუსიკისა კიდე ჩემს გულში არსებობს და ამ სიმღერას ხქია ნუ შეხედავ სხვას. სიმღერა არის სიყვარული, სიყვარულზე. რამე ხომ არ წინაპირობა ხო არა? რა თქმა უნდა, ეხა ჩემი გული, ჩემი სული, მთავარია სიყვარული. არა, არაფერს არ ვაპირებ, მაგრამ სიყვარულით ახსავსია ჩემი გული ყოველთვის და სიყვარულისთვის ყოველთვის მზად არის ჩემი გული. სიყვარულისთვის ყოველთვის მზად არის და დღესდღეობითაც სავსეა სიყვარული ჩემი გული და რა თქმა უნდა, ну, ჯერჯერობით ესე აშკარად, მაგრამ ჩემმა სამეგობრომ უკვე ეს ყველაფერი იცის და ძალიან კარგი საქმის გულში არიან. საქმის გულში არიან ჩემი სიყვარულის თაობაზე. და ო, ამბები ხდება. მაგრამ აი ჟურნალისტები და ამბები და ვინ და როგორ და რანაი და მე ბებია ჩემი, მე უნდა სიყვარულსა მალვა უნდა. ვითაც ხენს ანაპარა. სიყვარულა შეგერა გადარია დარიელიო. დარიელიო, მაგრამ ну, რა თქმა უნდა, ამას არც მალავ და არც არაფერი არ დასამალი აქ. არაფერი არ არის, მაგრამ ყველაფერს თავისი ლამაზი დრო აქვს, იმიტომ რომ ეძღნება ყველაზე ლამაზ გზნობას, რომლის გარეშეც არ არსებობს, რომ ადამიანი იყოს ზოგადად. შენ გენაცვალოს ჩემი თავი, ჩემო გიორგი, ეს აპლოდისმენტები შენ, ჩემო ძმაო და ჩემო კეთილო ადამიანო, აი ეს აპლოდისმენტები შენ. მინდა გითხრა, რომ აი ეს აპლოდისმენტებიც შენ, ჩემო გიორგი და სიმღერა, რომელიც ცხელ-ცხელი მოვიდა ჩვენამდე, მე მინდა წარმატებები გისურვო შენ. ზეგ შენი დაბადების დღეა, სულ 25 წლის ყოფილიყავი, მეთუმეტეს მასე გამოიყურები კიდეც. მასეთ ჯანზე ხარ, მასეთ ხოძზე ხარ და ყველაზე მთავარი ის არის, რომ ქართული საზოგადოება ერთ პატარა ჩამუხვას არაკეთებს შენს გარეშე. ეს ყველაზე მთავარია შემოქმედი ადამიანებს. დიდი მადლობას უყელას. იხარე იბედნიერე გიორგი წერეთელი, ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენთან ეთერში იყო კომპოზიტორი, ლექსის ავტორი, რა ვიცი, არანჟირება კოტენ ისა დავიდოვის. დიახ, დავით დავიდოვის და ფანტასტიკური არაჩვეულებრივი ჩვენი ძმა. სხვადასხვის ლაშა, ეს ცოტა აი მინდა ვთქვა, რომ ქართული ესტრადული სიმღერა კი არა, მაგრამ ცოტა ჯაზის ელემენტებით ცოტა ჩავაქსოვე და მით უკეთესი? თუ მოგეწონება, უთხარი ყველას, თუ არა მითხარი მარტო მე. მავანმა და მავანმა გაიგოს, რომ მარტო იქი არა, აქაც შეგვიძლია. აქაც შეგვიძლია რაცა. ასე და ამგვარად. მაშა ასე. მეც გემშვიდობები ჩემო ძვირფასებო, გიტოვებთ გიორგი წერეთლის უბადლო ქმნილებას. ნუ შეხედავ სხვას. ეთერში იყო ლაშა რამიშვილი. არ დაიდარდოთ, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ზეგ შუადღისით.